ვიწყებს ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი. თაკოსთან ერთად მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. ანუ ტრადიციულად დღეს პარასკევია, ბევრი ახალი სიმღერა დაპრემიერდება და რას ვერა თქვენთვის საყვარელი ადამიანები, ცნობილი სახეები ესტუმრებიან ჩვენს ტალღას და ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოკლედ, ბედნიერი, მშვიდობიანი და წარმატებული დღე მინდა გისურვოთ ყველას და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მშვენიერი გოგონა, თქვენთვის საყვარელი მომღერალი და ასევე უამრავი სიმღერის ავტორი ფატი ბროლაშვილი გვესტუმრა. ფატი, მოგესალმები, საღამოშვიდობის და პირველ რიგში ნუ თავისთავად დიდი მადლობა რომ გვესტუმრე, მოხვედი სიახლეებით ახალი სიმღერით. აქვე მინდა დავაანონსო ისიც რომ გვექნება ცოცხალი შესრულება, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ ჩემთვის საყვარელ სიმღერას შეასრულებ შენ ლაივში ჩვენს გადაცემაში, ასე რომ კიდევ ერთხელ გამარჯობა საღამოშვიდობის და ბედნიერი ყოს შენი ფეხი. მოგესალმები თაკო, მივესალმები რადიო არ დაიდარდოს ერთ გულს მენელს დიდი სიყვარულით პატივისცემით. ესე იგი, პანდემიის შემდეგ შევხვდით ერთმანეთს, ჩვენს სტუდიას გულისხმობ თავისთავად და ესე იგი, ყოველი გადაცემის დროს აღნიშნავ ხოლმე, შეუძლებელია რომ აი ეს თვეები არ გავიხსენოთ, პანდემიას და COVID-19-ს გულისხმობ და შენთვის პირადად როგორი იყო აი ეს თვეები, რამდენად შეძლებდი? Ну, მარტივად ვერ შეძლებდი ამ თვეების გადატანას, ასე ვთქვათ, როცა მიჩვეული ხარ ადამიანი რომ ყოველდღურად მუშაობ ამა თუ იმ ობიექტებზე, მღერი, აი ეს პერიოდი რომ გავიხსენოთ, თორემ ძალიან გამიჭირდა, ну, რა თქმა უნდა, ჩამორჩი ყველანაირ საქმეს, სამსახურს და იმედია ყველაფერი გამოსწორდება რა, იმედია. უკვე ნელ-ნელა გამოსწორდა კიდე, რა? Да, ну, კი. შეძლებს და გვარად ნელ-ნელას გამოსწორდა და სხვათა შორის უფალი ჩვენთან არის ეს ყოველთვის და გადაგვატანინებს ყველაფერს. პანდემიის დროს აქამდე გადაგვიტანია. პანდემიის დროს აი რამდენი სიმღერები შეიქმნა? პანდემიის დროს ძალიან ბევრი, ალბათ 6 სიმღერა და მინდა ერთ-ერთი სიმღერა დავასახელო. უფალი ჩვენთან არის, ჩავწერე ასეთი სიმღერა ჩემს საუკეთესო მეგობართან ერთად დუეტში შალვა მამნიაშვილთან. მომეკითხავ? მოვიკითხოთ. კი, მოვიკითხოთ და ბევრი სიმღერა ჩავწერე რა, არა მარტო ეგ, მაგრამ ეგ პირადად მაგ დროს ძალიან როცა გვიჭირდა ყველას და ანუ გეშეთ უფალი ჩვენთან არის. ესე იგი, შენ YouTube არხზე საკმაოდ ისეთი აქტიური ხარ, ყოველთვის როცა რაღაცა სიმღერა შეიქმნება ახალი, ჩაიწერება, იტვირთება ხოლმე შენ YouTube არხზე და აი რომელ სიმღერას გამოარჩევდი, აი ყველაზე დიდი მოწონება და სიყვარული რომელი სიმღერის მიმართ? მე გამოვარჩევდი, მე ყველა ერთნაირად მიყვარს, ჩემთვის ყველა საყვარელია. სმენელი და ამაყურებელი. სმენელი, ну, რატომ შემიყვარდი, რატომ მენატრება ჩემი მიწაწყალი, მოდი მოგეფერები და ну მე უკვე ერთნაირად მიყვება, მაგრამ ის ძირითადად რატომ შემიყვარდი, რატომ? ხო, სხვათა შორის ჩვენს რადიო მსმენელებს მინდა აღვნიშნოთ, ძალიან გაუხარდათ ჩვენ სატელეფონო ჩართვით დავაპრემიერეთ სიმღერა რატომ შემიყვარდი, რატომ. ჯერ კიდევ გაზაფხულზე დავაანონს ის რომ ეს სიმღერა იქნებოდა ჩვენს მუსიკალურ ბაზაში, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოხერხდა და მინდა გითხრა რომ მსმენელებს ძალიან გაუხარდათ და აღნიშნეს კიდეც ის რომ აი ეს შენი საავტორო სიმღერა. კი, მაგ სიმღერამ ძალიან შეცვალა ჩემი ცხოვრება, ასე კოთ რომ მღეროდი უყვარდი ბევრს, მაგრამ აი მაგ სიმღერის მერე უფრო ცოტა სხვანაირად დილა გათენდა, რადიკალურად სხვანაირი იყო, სადაც გავიდოდი, გამოვიდოდი, ну რატომ შემიყვარდი, რატომ ფატი ბროლაშვილი როგორ გიყვარხარ და რაღაც ასე შემდეგ. მადლობა მინდა გადავუხადო მსმენელს და ასე რომ შეიყვარა საზოგადოებას რა, მინდა მადლობა გაკეთე. კი, მე როგორც ვიცი, სატელევიზიო პრემიერა შედგა თუ არა ამ სიმღერაზე, ძალიან მალევე ძალიან ბევრი ნახვები ქონდა. კი, ძალიან ბევრი. 10 დღეში 3 მილიონი ნახვა, როგორც ვიცი, ზუსტად მე არ ვიცი, იმიტომ რომ ეს ტელევიზიის საშუალებით გაპრემიერდა და
და შემდეგ უკვე დაპიარებული სიმღერა და პრემიერა ჩვენს ეთერში, ანუ ნუ ექსკლუზივის სახით თავისთავად რადიო პრემიერას კი გულისხმობ. ძირითადად აი შენ თავად აღნიშნავ ხოლმე, რომ შენი სიმღერები არის სევდიანი. მოდი ახლა ვისაუბროთ აი ამ სევდაზე. სხვათა შორის მე ეთერს მიიღბა, მიკითხავს ხოლმე შენთვის, რომ აი ძირითადად ყველა სიმღერა არის მაინც აი რატომ შემიყვარდი, რატომ შეგიყვარე, რატომ წაყვედი, მე რატომ წავედი და მიყვარდი და მიყვარხარ და იყო ერთ-ერთი კომენტარი, არასდროს არ მახსოვს რაღაც ცოტა ისეთი კომენტარი და YouTube-ის არხზე ასეთი კომენტარი გაჩნდა ფატი ბროლაშვილის სულ სიყვარულზე მღერ. ხო, აბა რა უნდა იყოს, პრინციპში ხა ადამიანმა მე ვერ ხვდები. აი, როცა რაღაცა ქალბატონი ხარ, ძირითადად სიმღერები მაინც სიყვარულზე არა? ხო, სიყვარულზეა კი ძირითადად. Ну, ალბათ კარგად არ იცნობს რა ჩემს სიმღერებს, თორე მარტო სიყვარულზე არ მომწონს. Ну, პატრიოტულ სიმღერებს გაკებატონ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ უმრავლესობა არის მაინც სიყვარულზე და რატომ არის კარგი სევდიან სიყვარულზე? მე ვიცი, შენ ძალიან ბედნიერი ხარ, შენს მეუღლეს მოვიკითხავ ჩვენი ეთერის მეშვეობით. კი, ძალიან ბედნიერი ვარ. ოჯახი მაქვს საყვარელი, მეუღლე მყავს რაღაც, მაგრამ ადამიანი საერთოდ ზოგადად რაღაცას როცა წერ, შეიძლება რომ შენ თავზე არ იყოს, ხო? ის შეიძლება სხვის ისტორია იყოს, და ძალიან ხშირი შემთხვევაა ესეთი. კარგი. სხვის თხოვნით თუ დაგიწერია სიმღერა? არა, თხოვნით. აი მე მაინტერესებს, აი სხვის ხათრით თუნდაც. არა, ეს არ დამწერია. Ну თუ არ მოვიდა გძნობა, მე არ ვარის კომპოზიტორი, დავჭდე და შეგნებულად დავწერო, არა. თუ არ მოვიდა, ვერ დავწერა. შეიძლება იყოს ის, რომ რაღაც გულეკტიოდეს ან მეგობარს ან ახლობელს ვიღაცას მომიყვეს რაღაც და ის იმდენად გულთან მივიტანო, რომ რაღაც დროის მერე გავიმღეროთ. კაი, შენ შემთხვევაში როგორ ხდება? ჯერ ტექსტი იწერება, ლექსი იწერება და მუსიკა თუ ერთობლივად ხდება თუ როგორ? ერთნაირად. ერთდროულად მოდის? კი, ერთდროულად. რაღაცაა, თუნდა გამემღეროს ტექსტი ანუ, ნუ ხა არ იქნება ის, რა თქმა უნდა. ორიგინალი და იმას არ დავტოვებ. მე გადავხედავ, კარგად ჩამოვაყალიბებ და ისე. და რა კარგი. საერთოდ ზოგადად როცა გავიმღერებ ძალიან ტექსტი, ასე გავიმღერებ. ერთიანად გავიმღერებ. მე როგორც ვიცი და არა მარტო მე, შენს დაიკოს აქვს ძალიან ფანტასტიკური ლექსები. ამღერე ჩემი დაიკოს. კი, და ამღერე. აი სწორედ ეგ მინდოდა მეკითხა, რამდენი ლექსი ამღერე და ძირითადად აი შენს რეპერტუარში რამდენად არის მრავლობს შენი დაიკოს ჩემი ტექსტები. კი, ფიქრია ბროლაშვილის ტექსტები მაქვს ამღერებული 5 და 2 ტექსტი მაქვს მამიკოსი, მამაჩემის ამღერებული. მეტი არა. მიჭირს საერთოდ ტექსტზე ძალიან ბევრმა შემომთავაზა ლექსი და მითხრა, რომ აი ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ იმღერებ. მეც მინდა სიამოვნებით, რომ ვიმღერო და ავამღერო, მაგრამ არ გამომდის. ძალიან ძვირფასი ლექსი იყო შეიძლება, მაგრამ ვერ უმღერი გულიდან რაც მოდის, იმას უფრო გემრიელად უმღერი. კარგი, რომ სიმღერას ვღერი ყველაზე გემრიელად, მაშინ გითხარი. აი შენ როგორ ფიქრობ? მოდი ესე ვთქვათ და არა მსმენელი და მაყურებელი. ჩემი დაწერილი თუ რაც მაქვს, ერთ-ერთი გამომარჩიოთ. რა ვიცი, ყველას გულით უღერი, თუნდაც რატომ შემიყვარდი, რატომ ამ მენატრება ჩემი მიწაწყალი, მიყვარდი, მიყვარხარ, რა ვიცი, ბევრი. ნეტავ სულ არ დამენახე ჩემს გარდაცვლილ მეჯვარეს, რომ მიუძღვი. ძალიან ბევრი სიმღერა. კაი, აი, ახლა ჩამოვარდა საუბარი სიმღერაზე, რომელსაც ახლა ჩვენ ლაივში შევასრულებთ და ეს გახლავთ სიმღერა მიყვარდი, მიყვარხარ და მე მინდა რადგან გამორჩეულად მიყვარს ეს სიმღერა შენს რეპერტუარში. მინდა რომ კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევახსენოთ აი პატარა ანოტაცია, ისტორია ამ სიმღერის, როდის შეიქმნა, როდის დაიწერა და შემდეგ უკვე შევასრულოთ. 2 წლის წინ, სავარაუდოდ. აუ, კარგად არ მახსოვს. ზუსტად არ მახსოვს ახლა როგორ რანაირად, მაგრამ აი ესე გულთან მოვიდა ეგ სიმღერა და ჩემთვის ყველაზე ძვირფასი სიმღერა. თაკო, ძალიან მიყვარს რა ეგ სიმღერა. ანუ არის ორი ეს სიმღერა, რომელსაც კონცერტებზე იგივე როცა იმართება, სადაც თქვა გთხოვენ რომ აი კიდევ ერთხელ. კი, თხოვნებით ყოფილა მაგ სიმღერის და თვითონ არ არსებობს სადმე მე გავიტანო სიმღერა და მიყვარდი, მიყვარხარ გამოვტოვო. აი, არ არსებობს, იმიტომ რომ მიყვარს ეგ სიმღერა. შენ გიყვარს და
შესაბამისად სმენელი და მაყურებლის მხრიდანაც გრძნობ აი სიყვარულს, ხო? კი, ძალიან. სალამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ. მე მინდა ვისაუბროთ საომალო გეგმებზე, როგორც აღნიშნეთ აი ამ თვეების განმავლობაში პანდემიას გულისხმობ, საკმაოდ ბევრი ახალი სიმღერა დაიწერაო. 6, ხო? როგორც თავად აღნიშნე და მოდი გითხარი, როგორი შენ საომალო გეგმები? Ну концертებზე არ გეკითხები, იმიტომ რომ ფაქტობრივად ბოლო ერთი თვე არა ჩვენი გადაცემა აღდგა და ვისაც ვეკითხები, ჯერჯერობით გაურკვეველია ეს თემა, როდის ჩატარდება კონცერტები, არ არის საუბარი გასვლით კონცერტებზე, როდის მოგვარდება და მოხერხდება ეს ყველაფერი. თუმცა მაინც იქნება და გვაქვს გეგმაში რაღაც ახალი სიმღერების ჩაწერა და ასე შემდეგ. Ну, რატომ და ჩემ თავზე ვმუშაობ, ახალ სიმღერებზე ვმუშაობ. და ველოდები მშვიდობას ღეს. კარგად და რა თქმა უნდა აღდგება ყველაფერი, იმედია კონცერტებიც, გასტროლებიც და ისე შემართებით შევდგები მაქსიმ. კარგი, ახლა მოდი გითხარი სიმღერა, რომელიც ახლა დაპრემიერდება, როგორც ეთერს მიღმა აღნიშნე და როგორც მე ვიცოდი, YouTube არხზე საკმაოდ ცოტა აქტიური ხარ, როცა რაღაცა სიმღერა, კონკრეტული სიმღერა ჩაიწერება და როგორც მივხვდი, ანუ იმ YouTube არხის მიხედვით, ალბათ არკვევ იმას თუ რომელი სიმღერა კი ბატონო მიიღო მსმენელმა და ახლა საუბარი მაქვს სიმღერაზე წავალს შორს. წავალს შორს. მინდა დავიწყო ეს სიმღერა, როცა დავწერე პირველად ჩემს საუკეთესო მეგობარს ისრაელში, ემიგრანტს მოვეკითხავ, მზია ჭიკაძეს, დიდი სიყვარულით. მე მოვეკითხავ ზიას და ვაჟას მოვეკითხავ, მე მინდა უამრავი წარმატებები უსურვო თავის კარიერაში, კი ბატონო. მეთქი ახალი სიმღერა დავწერეთ, ყოველთვის მირეკავს, ყოველთვის ვურეკავ, კითხულობთ ერთმანეთს და მაინტერესებს და რომ ვიმღერე, აი ძალიან ძალიან მოეწონა და უფრო მეტი ეს სტიმული მომეცა, რომ მალე ჩამეწერა, აი ძალიან მაგარი სიმღერაა და ჩაწერეთ რაღაც და ჩავწერე ეს სიმღერა ზაზა გოჩიტაშვილთან ზე სტუდიაში, მოვიკითხავ ზაზასაც დიდი სიყვარულით და ამ სიმღერას დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით მზია ჭიკაძეს ვაჩუქებ იქ ისრაელში, ვიცი ახლა გვისმენს. მოვიკითხავ მე დიდი სიყვარულით და მზიას ყველაზე ენერგიული ქალბატონი ვისაც გიმებიცნობ და ზოგჯერ იმ შურს კიდეც, იმიტომ რომ იმდენად პოზიტიურია, იმდენად უდარდელია, იმდენად მხიარულია და იმდენად ცდილობს, რომ აი შორიდან ასე ვთქვათ, როგორც ჩვენ აღნიშნე ისრაელში იმყოფება, ამდენი სითფო გადმოსცეს, ანუ ამ ყველაფრით ჩანს ის თუ როგორ ენატრება საქართველო და აქვე ვაჟასაც მინდა უამრავი წარმატებები უსურვა. წარმატებები აი უნიჭიერესი, კი ბატონო, უნიჭიერესი მომღერალი არის, ძალიან ძალიან მიყვარს, არა მარტო აი მომღერალი ხო უნიჭიერესი და ძალიან კარგი ადამიანია და თვითონ პიროვნულადაც. ხო, იცი, მომღერლობა ალბათ მაინც არის მეორე ხარისხოვანი ყოველთვის. ის პროფესია, რასაც ჩვევემსახურებით, მე ვფიქრობ პირველი მაინც არის ადამიანობა და შემდეგ უკვე როცა ადამიანს აფასებ და გიყვარს, გიყვარს მისი პროფესიაც. რა თქმა უნდა. ანუ ისრაელში, ну, რა თქმა უნდა, მაგათ მეუძღვნათ აჩუქოთ საბუთებს. და ზოგადად ემიგრანტებს, კი, ემიგრანტებს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მსმენელი მყავს, დიდი სიყვარული მოდის ემიგრანტებისგან და მინდა რომ ყველა მოვიკითხო, ეხა ვერ ჩამოვთვლე სახელებს და რაღაც, მაგრამ ყველა მოვიკითხო. ვინმე არ გამოგჩენ და ჯობია არ გამოთვალო. ამიტომ ყველას მოვიკითხავ აქ ჩვენთან, ყველა ჩემს მენეს, ყველას აბსოლუტურად ვაჩუქებ ამ სიმღერას და მადლობას გადავუხდი იმისთვის, რომ შეიყვარეს და ჩემი შემოქმედება რომ უყვარდა. ფატი ბროლაშვილი რომ შეიყვარეს. კარგი, ესე ვქნათ. მოკლედ მადლობა შენს გულშემატკივრებს, ყველა ემიგრანტს, აქვე მალე საქართველოს დაბრუნება უსურვოთ. და გაბრწყინებულ, როგორ ამბობენ, საქართველოს ცხოვრება. გვეცხოვროს ყველას. მადლობა ჩვენთან. მინდა მე გადაგიხადოთ, მადლობა. რადიო არ დაიდარდოს, ბატონ გიორგი შენიერაძეს. შენ ჩემო მომაწყობო. მიყვარხართ ძალიან, ძალიან მიყვარს რადიო არ დაიდარდო და ყოველთვის ბედნიერი ვარ აქ, როცა ვარ. დიდი მადლობა, არ დაიდარდოს, ძალიან უყვარხარ შენ. მინდა გითხრა. დიდი მადლობა. და ჩვენს მსმენელებს მე მინდა ბევრი-ბევრი წარმატებები გისურვო შენ, შენს ლამაზ ოჯახთან ერთად, ნოდარის უსურვებ წარმატებებს. ნოდარის მინდა დიდი სიყვარულით მოვიკითხო ჯერ, რა თქმა უნდა, და ვაჩქვე სიმღერა.
კარგი, ყველა მოვიკითხეთ. ფიქრიასაც ვაჩვენეთ ეს სიმღერა გვისმეს. აი, არ მინდა გამოვჩეს. აგერ კომენტარს ხედავ, ლამაზი ქერა სმაილი გულებით. ჩემი უსაყვარლესი სიმღერაო, წარმატებები დაიკო. ფატი. და ჩემს დაიკოს. მოვიკითხავ. ფიქრია მოვიკითხო. დიდი სიყვარული კიდევ ერთი SMS-ი მირი მირი გწერს. ფატი საუკეთესო ხარ, საუკეთესოთა შორის გვიყვარხარო ძალიანო. მოგესალმებით ყველას უფალი ქფარავდეთ უკუნისამდე. მიხარია რომ ძალიან საყვარელი მომღერალი ყავთ ეთერში, ძალიან ვაფასებ ხალბატონ ფატისო. დიდი მადლობა. ხო და ესეთი თბილი SMS-ების ფონზე მე დაგემშვიდობები, მადლობა რომ გვესტუმრე, ბევრი წარმატებები მინდა გესვა, ბევრი ახალი სიმღერა, ბევრი საინტერესო პროექტები, რომლითაც სტუმრები და რას თავარია გაახარებს შენს გულშემატკივრებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც უხარია შენი წარმატება. და გავაჟღეროთ სიმღერა მოკლედ დღევანდელი დღიდან, აი ამ წამიდან სიმღერა ექსკლუზივის სახით დაპრემიერდება ჩვენს ეთერში და რას თავი შეგიძლიათ მოითხოვოთ უკვე სიმღერა სახელწოდებით "წავალ შორს" ფატი ბროლაშვილის შესრულებით. მუსიკა, ტექსტი ეკუთვნის თავად შემსრულებელს, არანჟირება და სტუდია კი ზაზა გუჩიტაშვილს. მოისმინეთ, შეაფასეთ და რას თავი შეიძლება